სადაც ყველა ბილიკები იყო მე იქ მივლია. ნეტავ რატო შემაყვარა შენი თავლი ასე რატო მივლია? ბევრი ძღები რატო უნდა შევიჭერი როგორც ორი მეფე? ისეთივე წყნარი ვარ როგორი დადო ქარი, ისეთივე ნელი ვარ როგორი ჩემი წმინდა ასო. გერასავით რატო იწერება ია ია. ჯერ პირველი ასო, მეორე კი რითმი, რითმების წამები როგორც ელივინი. ესეთი ამბები ხდება ჩვენ უბანში ყოველთვის ასე. ჩვენი უბანი ყოველთვის სიწმინდის ფასი. ჯერ ყველაფერი წინ არის, ცხოვრება ასე არ მთავრდება, ნელ-ნელა მიუყვები და წესებს, წესები პირველ კლასში და დაიწყო, მერე მეთორმეტემდე. ჯერ ყველაფერი აქ მთავრდება, მე მეექვსეში ვარ და ყველას გელოდებით. ისეთივე ლუმ მაქვს როგორც შენი ვ ვ ვ. წერა-კითხვა არ იცი, ზეივა აქ ყოველთვის დაიბადება. მე სადაც არ გამოვაჩინე თავი, მანდ ყოველთვის მიგვძნია ავი. ავის სულები აქ არ მოდის ჩემთან, მე ვიცი ყოველთვის ერთი ფასი. სიწმინდეა ჩემი ფასი, ბევრჯერ რამე გითქვა. ჩემი სიწმინდე მხოლოდ ამ რეპშია. ამ რეპის გარდა ყოველივე წამი გამიტარია მარტო ყოფნით, მაგრამ ჩემ რეპს მაინც რო დაუთმობ რაღაცა ადგილს. ია. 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 ია, დავიწყე 1 2 3, მე ვარ ახალი რეპერი, მე ვარ ახალი სიტყვი ღმერთი, ისეთივე ნელი ვარ როგორც ჩემი ყველაზე მაგარი ლაინი და მე უნდა ვთხარო კატა უნდა გამოვყარო და ყველაზე მაგარ ლაინში უნდა ჩაგაჯვამო. ისეთივე ნელი ვარ როგორი ჩემი ფაჯი ყველაზე მაგარი დიდი არის 1 2 3 ხო და გაჩუნდი და მე მითხარი რა არის პასუხი? ხო და ტელეფონზე დამირეკე ბიჭო რა არის ეს სიწმინდის ფასი? ია ია ხელები ამიწევი თუ რამე სიკეთე გაგიკეთებია. შენ არ გინდა ეს სიკეთე, მაგრამ მე აქ დავბადებ ყოველთვის სიკეთის შხარს.